სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ბატონო პრეზიდენტო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარეო, ყოვლად სამღვდელონო მღვდელმთავარნო, ძვირფასო მამებო, ძმებო და დებო, გილოცავთ ქრისტეს შობის დიდებულ დღესასწაულს. ჩვენ დღეს ვხარობთ და ვზეიმობთ, რადგან ღმერთი, რომელიც დედამიწაზე მოვიდა, აერთებს ზეციურს და მიწიურს. მან ისე შეიყვარა ადამიანი, რომ თავის საღვთო ბუნებას შეუერთა კაცობრივი ბუნება, გონებისთვის მიუწვდომელი და განუყოფელი კავშირით. და აი შემოქმედით შვილი წოლიარეა ბეთლემის ბაგაში, ღარიბულ ბაგაში, რომელიც ბრწყინავს საღვთო სინათლით. და აი ამ საიდუმლო მოვლენით გაკვირვებული ანგელოზები აქებდნენ ღმერთს და გალობდნენ: დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. ასე ვლინდება ღმერთის უსაზღვრო სიყვარული კაცობრიობისადმი. ამ სიყვარულით შექმნა უფალმა ადამიანი. აი ამ სიყვარულით აღბეჭდა მასში თავისი ხატება და ამ უსაზღვრო სიყვარულით იგი განკაცდა, რომ ყოველმა ადამიანმა, რა გინდ დაცემულიც იყოს, შეძლოს და რა გინდ თავის თავში დააზიანოს ხატება ღვთისა, შეძლოს ადგომა და პირვანდელი დიდების დაბრუნება. აი ამიტომ ვხარობთ ჩვენ და ვზეიმობთ და დღეს სახარებისეულ წემსებთან და მოგვებთან ერთად ჩვენც ვდგავართ ბეთლემის ბაგასთან. ღვთისადმი საპასუხო სიყვარულით და მოწიწებით ახვსილნი. და ჩვენს გვინათებს ბეთლემის ვარსკვლავი, მის შუქზე ვდგავართ ჩვენ. და ეს ვარსკვლავი, რომელიც ანათებდა შობის წმინდა ღამეს, დღესაც ბრწყინავს და ანათებს. გვინათებს ჩვენ ცხოვრებას, ეალ-ერსება სულს, ანათლებს სულს, ახარებს. რადგან მასში გვინათებს ჩვენ საღვთო მშვიდობა, რომელიც ყოველგვარ გონებას აღემატება. და აი თუ ჩვენ გვსურს, რომ მოგვების მსგავსად უფალს მივართვათ ძღვენი, მივართვათ მას ჩვენი სულის წიაღში მოპოვებული ბრწყინვალე ოქრო, ეს არის ჩვენი შემოქმედებითი ძალების სწრაფვა. თუ გვსურს მივართვათ გულითადი ლოცვა, რომელიც გუნდრუკივით აღიწევა ზევით, და თუ გვსურს მივართვათ მური, სიმბოლო ღვთისა და ადამიანის სიყვარულისა, აი ეს ძღვენი ჩვენ უნდა ვატაროთ მშვიდობის გზით და სათნოების გზით, როგორც გალობდნენ ანგელოზები შობის წმინდა ღამეს, რადგან სხვა გზა მიმყვანებელი წმინდა ბაგაში მწოლიარე ჩვილთან არ არსებობს. კიდევ ერთხელ გილოცავთ ქრისტეს შობის დიდებულ დღესასწაულს. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ. დღევანდელი დღის მადლით უფალმა გადაარჩინოს, გააძლიეროს და გაახაროს, გაამთლიანოს სრულიად საქართველო. ამინ. ჩვენთან არის ღმერთი.